Claudia. Ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის მთავარი მისია გახლავთ ხელი შეუწყოს ქართველ სპორტსმენების წარმატებულ გამოსვლას როგორც ევროპულ ისე მსოფლიო ასპარეზზე. Ამით უმეტეს ძალიან გახარებულები ვართ რომ ჩვენი პარტნიორობა ესე წარმატებული გამოდგა. გუშინ ყველა შემატკივრებმაც სპორტსმენებმაც მისია უნდა მიიღოს ჩემსაც იმ გაზაბული ასპარეზობაში მონაწილეობი და დღეს ის ემოციები წერგეთ. Თამდები იყო და მონაწილე გახდით სოფლიო რეკორდის ბაზაზე ვახარებთ ის რომ ძირითადად ეს რეკორდსმენები არიან ქართველი სპორტსმენები და გარკვეულ როლს ჩვენი სპორტსმენები ასევე ისეულად დაიცავენ სოფლიო ასპარეზზე საქართველოს გუნდს. ძალიან კვაკოფილი ვარ დღევანდელი დღეს დავამყარეთ სოფლიო რეკორდი უკრაინის და საქართველოს ნაკრებმა 120 ტონა ჯამში იყო ეს ტრაილერები. Კვაკოფილი ვარ გუშინდელი შედეგი, მძიმე წონის კატეგორია მოვიდა პირველ ადგილზე გავედი ტრაილერების გაწევაში, ასევე ერთ მოძრაობა, რომელიც ფაქტ გაყოფილი იყო შეჯიბრისთვის ამოწევა მანქანის იქაც საქართველოს ნაკრებმა მოვიგო ჭაბუკა ჭიღლაძემ, მძიმე წონაში მთლიანობაში მოიგო გენადი კვიკვინიამ და წავაგეთ მხოლოდ 105 კილო მეორეზე გავედით, პირველზე ვალერი გაზაევი გავიდა. Mainz კვაკოფილი ვარ საერთო ჯამში მოვიგეთ საქართველოს ნაკრებმა და ძალიან კარგი გამოსვლა იყო ეს. ბოლოს კი რეკორდი დაგვიგვირდა, ეს უკვე ყველაზე კარგი შედეგი გავაკეთეთ. Მადლობა სპონსორებს, მადლობა მინდა მოუხადო TGTA Truck'n Bus, ასევე ლიდერბეთს და უკრო სპონსორს სპორტისა და ტურიზმის ფონდს, რომელმაც დაგვეხმარა და დაგვაფინანს. В очередной раз с удовольствием приехал в Грузию. Получилось в этот раз совместить приятное с полезным. Вчера был чемпионат Европы по трактпулу, где я занял первое место в своем весе. А сегодня мы вместе интернациональной командой, сборная Грузии, Украины и представитель Германии установили рекорд мира в армовер арме упражнении. Потянули на расстояние 12 метров связку из грузовиков общим весом 120 тонн. До нас в мире никто этого не делал. Грузинские спортсмены и мы уже тянули такую связку из машин, но 100 тонн. А сегодня было 120. Это на данный момент самый большой вес, который в мире тянули в таком формате. Хочу выразить благодарность всем спонсорам, которые поддержали эти два мероприятия, и Федерации стронгмена Грузии, которая развивается и
Два года назад до пандемии был Гран-при Грузии, где тоже хороший коллектив собрался спортсменов. А уже вчера принимал чемпионат Европы. Федерация развивается, и это очень сильно радует. И я думаю, мы еще не раз соберемся на гостеприимной хлебосольной грузинской земле, и все больше и больше стран будет сюда приезжать на соревнования. Да, и гиве дисциплина. Unthreatfully. Травмис მიუხედავად, აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ გერანი გუშა ტრავმა მიიღო. Მაგრამ დღეს მაინც მიიღო მონაწილეობა. მათა აჯილდოვებს ეგეთათ რაკეტ. წარმომადგენელი თქვენი სახელი და გვარი არ ვიცი. Თამარ კიკნაძე, აპლოდისმენტები თამარსაც, დიდი მადლობა ტაში. Ორივე ღონისძიება, ევროპის ღია პირველობა და მსოფლიო რეკორდის დამყარება წარმატებით დასრულდა. Მოხარულები ვართ, რომ თეგეთა თრაკენბასი ხელს უწყობს ამ სპორტის განვითარებას და ამ ღონისძიების წარმატებით დასრულებაში მიიღო მონაწილეობა. გვუსურებთ წარმატებას ჩვენ ნაკრებს შემდეგშიც და ვიმედოვნებ, რომ ჩვენი სპორტსმენები კიდე მრავალ რეკორდს დაამყარებენ და კიდე ბევრ წარმატებულ ღონისძიებას ჩავატარებთ ერთად. Ტურნირი გუშინ, რაც ჩატარდა, ვარ ძალიან კმაყოფილი. Ჩემი გამოსვლით, ბიჭების გამოსვლით იგრძნობა, რომ გუნდი მომზადებულია საერთო ჯამში და ეს დღეს კიდევ ერთხელ დავამტკიცებ მსოფლიო რეკორდით. გუშინდელ წარმატებას რაც შეეხება, ჩემთვის რომ თქვა, რომ ძალიან მოულოდნელი იყო, ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ ვიყავ მომზადებული, ვიყავ ფორმაში, კლავჭიდისთვის მომზადებოდი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ამ მოძრაობაში კლავჭიდის უშუალო ვარჯიშები გეხმარება, როგორც ჩანს და მე პირველი ადგილი დავაფიქსირე გუშინდელ ტურნირზე და დღეს კიდე გუნდურში მსოფლიო რეკორდსმენი გავხდი უკრაინელებთან ერთად. ყველას დიდ მადლობას გიხდით, ვის გულშემატკივრობდით ამ ჩემპიონატს და საერთოდ საქართველოს სპორტსმენებს.